Ასერთი მის ნეგატივი, რომელიც უნიკალურ კადრებს ინახავს, ცნობილი მხატვრის გიოგავაშვილის ფოტოები ერთ ალბომში გაერთიანდა. Art გამოცემა პროექტ გიოგავაშვილი ფოტოგრაფის ფარგლებში აღმოჩენილ ფოტოებს და შემდეგ ამ ფოტოსურათების მიხედვით მოძიებულ ფერწერულ და გრაფიკულ ნამუშევრებს აერთიანებს. ფოტოების პირობითი დათარიღება ბიოგრაფიული ცნობებისა და გრაფიკული ნამუშევრების მიხედვით მოხდა. გიოგავაშვილი ფოტოგრაფია არის პროექტი, რომელსაც საფუძველი გაზეთ Prime Time-ის ინიციატივით ჩაეყარა. Ჩემი აზრით გამოვიდა ძალიან უკიდურესად საინტერესო ალბომი, რომელიც წარმოგვიდგენს გიგო გაბაშვილს როგორც არამხოლოდ ფერმწერს და მხატვარს, არამედ როგორც ძალიან საინტერესო ფოტოხელოვანს. ეს არის მხატვრული ფოტოგრაფია ძირითადად ამ ალბომში და ჩემი აზრით ამის ჩვენება ჩვენ გადავწყვიტეთ სწორედ იმ არჩევანით, რომელსაც იხილავს დამთვალიერებელი, რომ გაბაშვილი არ იყო მხოლოდ ფერმწერი, ის იყო ასევე ფოტოხელოვანიც. აქ შესულია დაახლოებით 100 ფოტო ამ ალბომში, იმიტომ რომ აქ არის ფერწერა და გრაფიკაც მისი და ანუ კიდევ გაგრძელდება ეს პროექტი. ანუ საზღვარგარეთ გვინდა გამოფენის გაკეთება და სხვადასხვა ეტაპები არის კიდევ დაგეგმილი და ძალიან ბევრი ადამიანია რაც თავარი ამაში ჩართული, ანუ ყველა ერთად შეიკრა და დაირაზმა მის გიგო გაბაშვილი საზოგადოებისთვის გამხდარი ყო კიდევ უფრო მეტად ცნობილი. 87 კადრი ჩემი ხელით ზიშუგზე გადავაწვე, რომელიც იყო ხევსურეთის კადრები, შემდეგ სამარყანში გადაღებული, მის ატელიეში გადაღებული და დავაწყე ასე სათითაო. მადლობელი ვარ როგორც Prime Time-ის, ისე კულტურის სამინისტროს, დღევანდელ ახალთაობას მოუტანა ეს შესანიშნავი ალბომი.